დილამშვიდობის მეგობრებო, ჩვენი кластер breaki, ყვაზე მისაყოლებელი амბების рубрика გრძელდება და დღეს მინდა გავაგრძელო თემა, რომელსაც შეეხეთ ціна кластер бреイク зе და є спів ეგрецьотებული оверітінгис ано ось цей компульсивური чамис ось цей синдроми роდესაც ადამიანები неухвадават ім이사 ро аркшя майнц чамт та мере гоак уже жарбицонис проблема та асі шем Ну вицит еха ро ძალიან беври учивисамас та асеве вицит ро ами сукан устойчивла дгас психологически гарквоули гаремоева, რომელიც ხანდახარ რთული გამოსააქლებია ხოლმე თავად ადამიანისთვის. წინა შეხოდრაზე მე ვილაპარაკე ერთ-ერთ მიზეზზე, რომელსაც ჰელინგერი ასახელებს და როგორც მიზეზს და რომელიც ხშირად განლაგებულში ჩანს ხოლმე, და დღეს მინდა ვისაუბრო კიდე ერთ მიზეზზე, რომელიც ბევრად უფრო ესეთი მოცულობითი არის და ახსნა ეს პრინციპი. ამას ქვია რეფლექსების რკალი და რეფლექსების რკალზე მომხდარი აღრე დრომა შეიძლება გამოიწოს ესეთი კომპულსური ჭამა. Вот первое, что ახსნათ, რა არის რეფლექსური რკალი. რეფლექსებიც რკალი არის ადამიანის საქციელის შემადგენელი ნაწილი. ის ადამიანი, როდესაც რაღაცას აკეთებს, ის შედგება რამდენიმე წერტილისგან. პირველი, ეს არის შეგრძნება, უნდა შემოვიდეს შეგრძნება, რომ მე მინდა მაგალითად ჭამა, მე მინდა, არ ვიცი, მე დასვენება ძილი და ასე შემდეგ, ხო? ანუ პირველი შემოთეს შეგრძნება. ამას უნდა მოყვეს სახელდება, ანუ ეს შეგრძნება უნდა ამ შეგრძნებას უნდა დავარქვათ სახელი. ამისათვის საჭიროა რომ მარცხენა ნახევარ სფეროში გადავიდეს ეს შეგრძნება, სადაც არის ლინგვისტური ზონა და იყოს ვერბალიზირებული ის. მაგალითად, თუ მე მშია, პირველად ეს არის შიმშილის შეგრძნება, მე მე არის სახელდება, რომ მშია. მერე ამას მოყვება ਖმედება, ანუ მივდივართ და შევჯამთ და მერე ამას მოყვება დაგმაყოফিলება, ანუ აღარ მშია. დაგკმაყოფილდით. და რეფლექსების რკალი შეიკრა. ეს არის ჯანსაღი ესეთი ციკლი. მაგრამ აი აქ პირველ და მეორე წერტილში ორი ძალიან შეიძლება თქმება ხოლმე აღრევა. და რა შეიძლება იყოს ეს? თუ ადამიანი შეიგრძნობს რაღაცას, რომლის შეგრძნების უ khảც არ აქვს, ან ეს არაცნობიერად განდევნილი და რეპრესირებულია მასში. ან ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს აქ რატომ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მას უფლება არა აქვს, რომ კონდეს ეს შეგრძნება, მაშინ ვერბალიზირება არა ამ შეგრძნების ხდება, არამედ გადავითანთხოლმე მას და სხვა შეგრძნებას სხვა სახელს ვარქმევთ. აი მარტივად ვთქვათ ესეთი რამ. ვთქვათ, ა ადამიანს არის დაღლილი, შეგრძნებარი, რომ დაიყალა დასვენება უნდა. მაგრამ რატომღაც მას აქვს აკრძალვა დასვენებაზე. არის ესეთი თეორი როგორ გითხრათ, ოჯახები, სადაც მაგალითად დასვენება არის არისო მიღებული და ესეთი ა მაგალითად თვითონ აი რასაც ბર્ნაუტის მოყვება, შემდეგ გადაღლის სინდრომი რასაც მოყვება ხოლმე. ეს ყოველთვის ოჯახიდან მოდის, რომ არ არის მიღებული დასვენება. მაგალითად, როლური მოდელი ოჯახში იყო, რომ დედა და мама არ ისვენებდნენ და ასე თ ისულ მუდმივად ძალიან ზედმეტ სამუშაოს ასრულებდნენ და სულ დაღლილები იყვნენ და ეს უკვე ნორმა ხდება ადამიანისთვის. თუ მაგალითად ადამიანს აქვს რეპრესირებული დასვენების უဖွლა, მაშინ ოდესაც ის იღლება. ა ეს შემოდის მასში როგორც დისკომფორტი. მაგრამ ამ დისკომფორცს ვერ არქმევს სახელს, რომ ეს არის დაღლილობა, იმიტომ დაღლილობა განდევნილი აქვს და ამ დისკომფორცს ეძებს მიზეზს რა არის. მისი დისკომფორტის გამომწვევი მიზეზი და ამბობს, რომ சვარაოდო შია. მიდის ჯამს. აა სინამდვილეში მას ჯამი არ უნდა და მას დასვენება უნდა და ამიტომ დაკმაყოფილებას ვერ იღებს. ხვდება რომ დაკმაყოფილება ვერ მიიღო და ამის მიზეზად ასახელებს იმას, რომ არასაკმარისად ჯამა. ისე ვიგivy შეგზნება დარჩა და ისე ვიმავე წレზე წავიდა. ანუ დასვენების დასვენების ნაცვლად წავიდა ჭამა. აა თქვა რომ ესე იგი შეა წავიდა ჭამა და ისე ვერ მიიღო დაკმაყოფილება და ასე შემდეგ. აი აქ პირველ ადგილას შეგზნება ადგილას შეიძლება იყოს ნებისმიერი რამ, მაგალითად სექსუალური უტოლვა. ანუ а сексуальной дакмақофилеби сюрвелли, რომელიც ასევე ძალიან ხშირად კულტურული ნორმებიდან და ბევრი სხვა ნორმებიდან გამომდინარე არის განდევნილი, ამიტომ ისევ მას აქვს მოთხოვნილება, თქვა, სექსუალური დაკმაყოფილების, ამას ვერ ამის ვერბალიზაციას ვერ ახდენს, ამიტომ ამბობს, რომ შია, ისევ ჭამს და миси сексуальную დაკмаყოფлеба исе ვერ მოხდა ამიტომ იმავე წრეზე ტრიალებს აქ პირველ და მეორე წერტილში შეიძლება იყოს ნებისმიერი ტიპის აღრავა ანუ მარტივად რომ ვთქვა შეგრძნება არ არის ჯეროვნად და შესაბამისად სახელდებული და ირევა უკვე რეფлекსების წრე აი დაფიქრდით ამაზე მაგალითად თუ გაქვთ რაიმე ტიპის ასეთი ტრანსფერი ხო ამას გადატანა а да и ძალიან ხშირად ზუსტად ჭამაზე ხდება ხოლმე აი ამის გადატანა შეიძლება კიდე სხვანაირადაც იყოს მაგალითად არამარტო ჭამაზე გადავიტანოთ მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ციკლი რომ ამოვიხილოთ აი დაფიქრდით რა შეიძლება იდგეს მაგალითად თქვენი ამ კომპულსური ჭამის უკან რა შეგრძნება შეგვდით რომლის ახლდებასაც ვერ ახდენთ ხოლმე და იმის ნაცვლად მიდიხართ გააღებთ მაცივარს და იჭებთ უკვე ჩამასთან, უბნებრივია მე რე ახლა უკვე აქ ბევრი პრობლემა არის უკვე კцеვიტი ნორმა არის ეს და ჭევა არის და მე კიდე აქედანაც გვიჭIRS გამოსვლა, ხო? აა და შესაძლებელი ეს ინფორმაცია ძალიან დაგეხმაროთ თქვენ. აა თუ არადა, რა თქმა უნდა, ჩვენს ტრენინგებში бакетет хроме амис анализ ра შეიძლება игос амис укан амис укан ძალიან хшират არის ხოლმე რა თქმა უნდა схემები ბავშობის დამღები არქეტიპული სურათი და ჩვენ მექნება ძალიან მოხარულები თუ გვეწვევით ჩვენ ტრენინგებში კლასტერში მე ამითი გემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებულ დღეს